მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ და Viber ჩართვა ჩვენი გადაცემის ფარგლებში ანრი ჯოხაძესთან. ანრი, მოგესალმები, საღამშვიდობის. ბედნიერ მგზავრობას გისურვებთან. კარგად, შენ როგორ ახარ? აი, მეც კარგად, ესე სამუშაო და სამგზავრო გრაფიკი. ესე იგი, თან მგზავრობ, თან ახლა სიმღერას დავაპრემიერებ და მინდა აღვნიშნო რა მაგარი ვერსია არის. აი, რა მაგარი ვერსია, იმიტომ რომ მე თავიდან შევიყვარე ეს სიმღერა და რა მაგარი კლიპი არის და მოდი ვისაუბროთ აი ახლა იმ სიმღერაზე, რომელსაც მოისმენს არ დაიდარდოს მსმენელი, რომელიც ექსკლუზივი სახით დაპრემიერდება ჩვენს ტალღაზე. დიდი მადლობა კომპლიმენტებისთვის. ეს იმდენად მაგარი სიმღერაა ზოგადად, რომ მე მიმაჩნია, რომ როგორი ვერსიაც არ უნდა გააკეთოს ნებისმიერმა მუსიკოსმა, მაინც საინტერესო გამოდგა. შესაბამისად, ну ай როგორ გითხრათ, ჩვენი ვერსია, მე არ ვიცი, ხა ძალიან სუბიექტური ვარ, იმიტომ რომ რასაც მე ვაკეთებ და ყველა მუსიკოსი დამეთანხმება, ყოველთვის მომწონს. კი, იმიტომ რომ რასაც აკეთებ, კი ბატონო, გეთანხმები. რასაც აკეთებ, კარგად აკეთებ. მახარებს ეს ფაქტი. რა შეიძლება სიმღერას, ну ხა ეს წლებია, ასე ვთქვათ, ეს სიმღერა ხალხის საყვარელი სიმღერაა და მისი პოპულარობის პიკი ჯერ კიდევ, რა ვიცი, ჩემს ხმაწვილობაში გამოიარა. ეს არის გია მაჭარაშვილის და ლალის ხირტლაძის ფანტასტიკური ჰიტი „ზაფხულის წვიმაში“, რომელსაც ლეგენდარული ვერა სეპაშვილი. Та როგორ სრულდება თქვენი კლიპი საოცრად? ო, მე ხომ მიყვარს ესეთი რაღაცა წერტილების გასმა კლიპებში და მიწმეთეს აქ შანსი მოგვეცა, რომ რაღაცნაირი ერთგვარი ჩვენი პატივისცემა გამოგვეხატა ისეთი დიდი მომღერლის წინაშე და მიმართ, როგორც მერაბ სეფაშვილი. და მე მიმაჩნია, რომ თელ კლიპის, ასე ვთქვათ, ფასად მიიღებს მე პირადად, როგორც ამ კლიპის შემქმნელი, აი ის ბოლო კადრი, სადაც მერაბი ზის მანქანაში. სულ რამდენიმე წამიანია, ხო, ეს რაღაცა მიკროსცენა, მაგრამ აი მე რომ მკითხოთ, მთელ კლიპად მიიღებს ეგ სცენა. კე საოცარი კლიპია და მართლა ძალიან კარგი ვერსია არის. დარწმუნებული ხარ, ჩვენი რადიო მსმენელებით მოისმენენ ხარ ჩვენი ეთერის მეშვეობით და მე პირადად აი მოვისმინე თუ არა, არის ხოლმე რაღაც გარკვეული სიმღერები, რომელსაც ამოდენიმე მოსმენა ჭირდება. ეს კი ბატონო, ვიცი ძველი ვერსია, მაგრამ იმდენად კარგია ახალი ვერსია, რომ ჩვენი რადიო მსმენელებით დარწმუნებული ვარ, დამეთანხმებიან. ანრი, და კიდევ საზაფხულო გეგმებთან დაკავშირებით მაინტერესებს, რა სიახლეებია, რა შეგვიძლია რომ აღვნიშნოთ ახლა ჩვენი გადაცემის ფარგლებში, სანამ სიმღერას მოვისმენდეთ? ეცი რა არის, მე გეგმები არ მაქვს ახლა ასია, იმიტომ რომ ვარ სპონტანური ადამიანი. თუ შემოქმედებითაც მეკითხებით, მაქვს რამდენიმე ახალი სიმღერის გამოშვება გეგმაში და ნახოთ რა. ანუ ეს ახალი სიმღერებია თუ ანუ ეს ახალ სიმღერებზე არის, ეს ახალ სიმღერებზე არის საუბარი თუ იგივე ძველი მივიწყებული? ამჯერად სრულიად ახალი საავტორო სიმღერები იქნება, რომლებიც აი ცოტა დიდი ხანია თაროზე მიდევს და ჩემს მეგობრები მაცალებენ რომ უკვე გამოშვა და მე მგონი არ იქნება უბრალოდ. კარგი, და კონცერტებს რაც შეეხება, არის უკვე რაღაც გარკვეული კონცერტები ზოგადად დაგეგმილი იქიდან გამომდინარე, რომ ის რაღაცა გარკვეული რეგულაციები უკვე აღარ არსებობს და გეგმავ თუ არა, გაახარებ თუ არა შენს გულშემატკივრებს, შენს თაყვანისმცემლებს? ამ საკითხშიც ძალიან ხასიათების კაცი ვარ, რა ვიცი, აი თუ მომინდება გავაკეთე. ანუ ჯერ ამ ეტაპზე მარიჩი, იმიტომ რომ არ მაქვს განწყობა, ხო, და აი ხვალზე არ ვიცი რა იქნება. ხვალზე ვნახოთ როგორ განწყობაზე იქნება. სულ კონცერტს ვეძახი, სხვებისთვის ის რაღაცა გრანდიოზული მასშტაბის ღონისძიებაა და არ ვიცი, ხანდახან ვერ თანხმდები ხოლმე ორგანიზატორებთან და ამიტომ მირჩევნია ჩემთვის იყო, როცა მე მომინდება გავაკეთო სოლო კონცერტი, მე თვითონ გავუკეთებ ორგანიზაციას.
Anri, მადლობა, აქვე ნინი მოვიკითხოთ ბადურაშვილი ჩვენი ეთერიდან და მადლობა კიდევ ერთხელ რომ აი ესეთი საოცარი ვერსია დადე ყველასათვის ნაცნობი და საყვარელი სიმღერის. ბედნიერ გადაადგილებას გისურვებ, დარწმუნებული ვარ შენი რადიო მიმღები არ დაიდარდოზე არის მომართული. მადლობა და დაგემშვიდობებით და გავაჟღეროთ სიმღერა.